მოგესალმებით ყველას. ახლა მინდა დღეს ავხსნა თუ როგორ გამოვიყენოთ ეს შპრიცი და რა უნდა გავაკეთოთ ამისთვის, რომ ეს უფრო არ იწვალოთ და უფრო ადვილი გამოსაყენებელი იყოს. ასევე ყველა იმ დეტალზე ვისაუბრებ, რაც შეიძლება გაუკეთოთ ამას. კარგი, დავიწყოთ ახლა. აი ახლა დავიწყოთ. ამისი განხილვა. ეს არის ჩვეულებრივად გავხსნათ. ამას რომ მოუჭერთ ხელი აღარ მოკიდოთ. ეს არის ფიქსირებული აი იმისთვის, რომ ეს არ ამოვიდეს აქეთ. ამას მეტი არ უნდა. ეს დეტალი აქ ამას აძლევს საშუალებას აი ეს, რამდენზეც გინდათ გაიყვანოთ, შემოიყვანოთ. ახლა მაგალითად, როდესაც მინდა მე გავაკეთო სიტყვაზე 3 გრამი, აქ არის ლურჯი, შავი არა, ლურჯს მივიტან 3 მილიგრამამდე. აი ამის საშუალებით. აი ესე ხდება მისი მიტანა. ნუ არის 3. ვსიო. ეს არის თავი. გადი იქით, ჯეჯუნი, გადი. ეს არის თავი, რომელსაც მოხსნი და როცა აღარ გინდა მერე უკვე უნდა დააფაროთ. ეს აი ამ თავს რომ მოხსნი, აქ აქვს ამას ორი მექანიზმი. ერთით, რომელსაც იმ დიდს დებ, მეორე არის, რომელსაც პატარა ფლაკონს ჩადებ. ახლა ამაში შეგიძლია, ახლა თან მოდი გაუკეთებ 1-2 გრამ. ეს არის პრომექტინი და როდესაც ვხმარობ ხოლმე შემდგომ ზემოდან ეს უკვე აღარ ვარ, ეს ახალს დავადებ და აი ყურე ამას, როდესაც აი ესე, აი მინდა მარტო ასე გაკეთება. ასეთ შემთხვევაში უკვე იმას წამოვაცმევ და ამ პატარას ვიზავ. აი პატარას, მაგრამ ასეთ შემთხვევაში მე მაგალითად მეორეს გირჩევდით. ამ პატარას პატარა ფლაკონისთვის გირჩევდით. ეს არის როცა 10 და 20 მილიგრამიანი გაქვს გასაკეთებელი, ეს არის. ამას წამოვაცმევ, ამას ზედე, თან შეარჭობ აქ შიგნით, აი ამას შეურჭობ ზედ და ასეთ შემთხვევაში მე ვხმარობ აი ამას. აი ამას ჩავდებ, ვსიო, დავადე. აი ამას ჩავაცმევ ზედ, გაუკეთებ, ჩაუცმევ და თან მერე დავატრიალებ. ამ ახალს არ გავაფუჭებ. ეს აი ამით არის ყურებით, სიდაც უნდა გადმოიღო, ესენი იყოს ასე, ეს ახალი იყოს და ახლა ვნახოთ ჩემით. ჩემი უკვე ჩემი ვნახოთ. ჩემსაზე აქ შიგნით დაორთქლილია და მე უკვე ისედაც ვხედავ. აი ლურჯით აქ შიგნით დაორთქლილია და მერე იმას იზავს. ახლა მე მინდა გავაკეთო 3. 3 მილიგრამი მინდა გავუკეთო. ამას აქედან ამ თავს, რომელსაც ამოვიღებ, აი ახლა ამოვიღებ ერთ ცალ ნემსს, დანარჩენს დავაფარებ თავს. ამ ნემსს აქ გავუკეთებ, ეს ნემსი ტრიალებს. გამოიწი აქეთ ჯრაჯუნი, გამოდი აქეთ. აი ასე ჩავდებ. ამას დირკა, ერთი დირკა აქვს, რომელსაც აი ესე ჩაუდებ. აი ეს არის ყველაზე ადვილი მეთოდი. ხვდები? აჰა. რომ დაეჭირა. ვსიო. ახლა ასეთ შემთხვევაში პირველი გადმოსვლა, ხო, ცოტა ნაკლები გადმოდის ხოლმე, ამიტომ ამას ახლა პირველი გადმოსვლა გადმოდის მეტი, ნაკლები, ცოტა. ასეთ შემთხვევაში მე 4-ზე დავაყენებ, რომ 3 მჭირდება. ამას ახლა რომ მივწევ, ხო? აი მივწიე და всё, გადმოვიდა 3.5. ამიტომ 3.5-დან ამას მივსვავ, მჭირდება 3. მოდი აქ სად მიდიხარ? მოდი. მოდი, მოდი არ მაცლიან ეს ჯაჯუნიკები. გადი, გადი ბიჭო იქით არ იმას ქნა. აი, უყურე. всё. აჰა, რამდენიც მინდა დანარჩენი ამოვწიე. всё არის. ახლა აქ მინდა მე გავუკეთო 3, უბრალოდ იმას მინდა გავუკეთო. ჩემ ვაჟკაცს. იმას. ხოლოდ ახლა ეს ნემსით, უყურე, მივხვდით პრინციპს. ახლა ეს არის სამიანი. ასევე სამი, იმიტომ მინდა რომ რაღაცა ჭია შევამჩნიე. მოდი ჯრაჯუნი. მოდი ჩემი ვაჟკაცი. მოდი აქა. მოდი. მოდი ყურში დავიკავებ. აჰა. всё. გავუკეთეთ პრომექტინი იმას. უყურე, ეს მაქვს დაჭერილი. ეს არის დაჭერილი. აი ახლა უყურე, რომ გავუკეთეთ, ეს მაქვს ბოლომდე მიჭერილი და ხელი არ მაქვს გაშვებული. აი ახლა მაგალითისთვის გამოდი აქეთ გაჩერდი. აი ახლა ხო მე მინდა უკვე მეორე გავაკეთო სხვაზე. სხვას რო გავუკეთო, ახლა იმას გავუკეთე, მეორე რომ მინდა გავაკეთო, ამას მოვხსნი. ახლა მაგალითად ერთი კიდე მინდა იქ იმ ღორს გავუკეთო და მერე იმას ვქნა. აი ახლა იქ მინდა ეს ამას რომ მივწევ, всё შემოვიდა შიგნით. ხვდები? ჰა. ჰა. ხო. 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 სად მოხვედით? გადი იქით. გადი, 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 გადი. აი ახლა როდესაც გაუკეთებთ, ხო? ახლა აქ არის უკვე სავსე. ერთი, სადაც მინდა იმას გავუკეთო, გოჭებს, ბურვაკებს. გავაკეთეთ უკვე ეს, ხო? ასეთ შემთხვევაში, აქ ჩვეულებრივად შეიძლება მოხსნა, ახლა ისე რომ ნემსი არაფერ შეეხოს. აქ მაგალითად ამას უკვე, აი, ამას რომ მოვხსნი ამას, ამ ყელში 2-3 მილიგრამი არის ყოველთვის. ახლა ამას მოვხსნი თავისი მიანა, ხვდებით? და ამაში, აი ამ თავში არის უკვე, ამას დავაფარებ და რომ ახლა შემიძლია უკვე ბოლოს გაუკეთო. ახლა დაჟე ისე არის აქ გათვლილი, რომ ერთს რო სამს გაუკეთებ, მეორეს ერთნახევარი კიდე ექნება, ორი კიდე ექნება მეორეს. ანუ ამის დამუღამებას თქვენ თვითონ დაამუღამებთ. ამას ახლა უკვე ჩვეულებრივად მოვხსნი და იმ ზედა თავს დავსკოჩავ ლამაზად. ახლა უნდა წავიდე ერთი ცოტა დიდი ბურვაკსაც კიდე ერთ ცალს გავუკეთო, კიდე ერთი სხვა საკერატეც მყავს. მხოლოდ ამას დაუწევ ორი მინდა იმისთვის. ორი რომ მინდა, მეორე ორიც კიდევ არის. აი ახლა აღარ მინდა აღარაფერი ზემოდან. რაო? რაო, ჭირაჭუნი? რაო? სად გადადიხართ ბიჭო? ჰეი. Всё. ორივეს ეყო. ახლა ეს როგორ გავრეცხო ეს? ხვდები? ეს ნემსი უკვე გადმოსახარშია და ყურე? შიგნიდან გამოვრეცხავ ასე. всё, ახლა მორჩა ყველაფერი და აქ რომ გავრეცხოთ ეს ყველაფერი. აი იმას გავრეცხავ ასე. ამ ნემსს მოვხსნი და რამოდენიმეჯერ დავატრიალებ, ეს არის ამისი გარეცხვა. თუ ცოტა ისეთი წამალი ახლა პრომექტინი ან რამე მერე ზოგჯერ ხოლმე ცხელი წყლით გავრეცხავ. ხვდებით? ასე რომ აი ეს არის, ეს უკვე აღარ ვარგა, ეს ნემსი. გადმოსახარში არის უკვე ეს ნემსი და ეს უკვე ჩვეულებრივად ამას მოვაძრობ ასე და ამას დაუყენებ აქ. ყველაფერს უკვე გავაკეთებ. ანუ უკვე მიხვდით პრინციპს, რა როგორ უნდა გააკეთოთ ყველაფერს. ნუ აქ არის. ხო ხვდებით? ყველანაირი პრინციპი უკვე მიხვდით. ამის დანარჩენი ამას მერე იქ დავაფარებ თავს და ვსიო, მორჩება ამით ყველაფერი. ანუ ძალიან ადვილი არის. ბოლოს, როდესაც გააკეთებთ ბოლო გაკეთებას, ამას როდესაც ბოლო გაკეთება შეგიძლია უკვე მოაძრო. ხვდებით? რომ აქ ორ მილიგრამს ეს ყელი იტოვებს, თუ ორ გრამიანზე გაქვს საუბარი, თუ სიტყვაზე ოთხი და ხუთი და სამი გრამი გაქვს, მაშინ აქ ორ გრამს იტოვებს ამ თავში, მეც არა. ამიტომ აქ ორ გრამს რო გააკეთებთ, მერე შეგიძლიათ მოხსნათ და ორი გრამი ამ ყელში რჩება აქ ზემოთ. დანარჩენს დაამუღამებ, ძალიან ადვილია რა, აი ამას რო ჩამოაცმევთ, მერე უკვე მიაწვებით, ანუ ჩავაცვი თავზე, მივაწექი და ვსიო, შეივსო. მაგრამ ბოლომდე არ შეივსება. თუ გინდა რომ ბოლომდე შეივსოს, მაშინ სამი გრამი თუ გინდა ოთხ გრამზე გააღე და მერე მიწიე სამ გრამზე. ანუ იმედი მაქვს მიხვდით. ანუ ახლა ასეთ შემთხვევაში მე შემეძლო ოთხ გრამზე, ახლა რო სამ გრამზე მიყენია, აქ თუ ჩამოვაცმე ორი გრამი ჩამოვა პირველ ჯერზე. ხვდებით? მერე უკვე შეგიძლია ის ორი გრამი, ორ გრამიანს გაუკეთო პირველი ვინმეს და მერე უკვე წავა სამ გრამიანი. მე ყოველთვის ვაკეთებ ხოლმე ჯერ ყველაზე დიდი, რამდენიც მინდა, მაგალითად სამი გრამი მინდა, ხუთი გრამი. მერე თუ ცოტა მინდა, მერე უკვე გაკეთების დროს აქ დაუწევ და ცოტას დავღვრე, გადმოვასხამ, რომ რაღაცა იყოს. კარგით, აბა ეს იყო რაც მინდოდა მეთქვა. იმედი მაქვს კარგად ავხსენი ან სწორად ავხსენი. კარგით, აბა მომავალ შეხვედრამდე.